გეგზელოთ ყველა ფენთაგანს და ყველა ჩვენგანს გეგზელოთ ის ლამაზი სიყვარული ის ლამაზი მოფერება რომელიც ქართულ სიტყვაში რო არის ხელი ხელბას და ორთავებს იბადონ ლამაზი სამოღრო სიყვარული სამგეგზელო მინდა შევსვა და მინდა ყველას დაგილოცოთ ჩვენ სირგლი ის ლამაზი სამოღრო წრე მოყვებს გაუმარჯოს ვარების სამგეგზელოები ბძანეთ კი ბატონო, მარა რევაზიშვილების მიწაწყალზე რო ვიმყოფებით, ეგ ძალკე სამგეგზელოა. კი ბატონო, მოყრებში ვადგეგზელო. მე ყველა გვარს ვამბობ. უბრალოდ ამ ლამაზ სიყვარულს, რა თქმა უნდა, ძალკე აღნიშნვის გირჩი არის ეს ბატონო. ლამაზი გვარი და ეს ლამაზი სიყვარული. ლამაზ სამოყრო წრეს დავუმარჯოს თქვენი ჭირიმეთ. ბაბუ შემოგევლე. აია გავმარჯოს. აი ფოტოებსაც იღებს მირდა. გეგზელება იყოს, გეგზელება იყოს. ჩვენი სამოყრო ხალხი. ჩვენ აღარ მოყვარს.